Dinamo Arena Zepiris dakaveba sadastureb shinagan sakmeta saministro, tumsa fizikuri sheuraqobis fakts kategoriulad uarqopen. Uzqebis informatsiit 36 tsilis mamakatsi stadionze ubileto tsdilobda shesvlas da politsias tsinaagmdegoba gauzia amave mukhrit aghzrulia sakme. Da ras pikroben mimdinare protsesebtan dakavshirebit kronikis kitqvebs akhla upasuxeben. EKBSelia kartuli otsnebidan da Zurab Japaridze natsionaluri mozraobidan mogesalmebit. Უფლების დაცვა და მთავარი ბალანსის დაცვა. ერთის მხრივ ეს არის საზოგადოების უსაფრთხოება, მისი დაცვის განცდის მაღალი სტანდარტები და პრევენცია, რომელიც არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ვალდებულება და საზოგადოების გარკვეული ნაწილი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ითხოვდა ამ პრევენციული ღონისძიებების გაძლიერებას და მეორეს მხრივ ეს არის ჩვენი მოქალაქეების კონსტიტუციური უფლებების დაცვა, რომლის ხარჯზე ბუნებრივია არ უნდა მოხდეს არცერთი ღონისძიების გატარება. Და სწორედ ამ საკითხებზე საუბრობდით, სწორედ ამით არის განპირობებული ის, რომ არცერთი ფაქტი არ მოხდება რეაგირების მიღმა, იქ სადაც არის საყურადღებო ფაქტები, სადაც იყო განცხადება გაკეთებული და ბუნებრივია ჩვენ ამ სტანდარტს დავიცავთ, იმიტომ რომ საზოგადოების განცდა, რომ მას კონდეს უსაფრთხოების შეგრძნება და მეორეს მხრივ პრევენციული ღონისძიებები, რომელიც სწორედ ბოლო პერიოდში მიღებული საკანონმდებლო ცვლილებებით გულისხმობს სხვადასხვა ტიპის საპოლიციო კონტროლის განხორციელებას, მათ შორის არის შემოწმება და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი უნდა განხორციელდეს კანონის სრული დაცვით. და ემსახურება ერთ მიზანს, რომ ჩვენი მოქალაქეები უსაფრთხოდ გრძნობდნენ თავს, ჩვენ მოქალაქეებს არ ქონდეთ იმის შეგრძნება, რომ საზოგადოება მიტოვებულია თვითნებური პროცესების ანაბარად და განსაკუთრებით მე დავაკვირდებოდი ამ ყველაფერს, ამ მთლიან პროცესს, აი იმ წერილის ჭრილში, რომელიც დღეს გამოქვეყნდა ქრონიკაში, მე გულის ხო ბატონი გულავას წერილს, სადაც განსაკუთრებით საინტერესო ის აქცენტები, რომელიც კეთდება, როგორ უნდა მოხდეს ხელოვნური სიტუაციის გასაგებია, მოდი ბატონო ზურაბ, თქვენთვის ასეთი პრევენცია მისაღები, ანუ ნაციონალური მოძრაობა ხშირად აცხადებს, რომ კრიმინალი გაიზარდა, ანუ ამ კონტექსტში ადეკვატურია თუ არა თქვენი აზრით პოლიციის ასეთი გააქტიურება? რას უპასუხებთ? დიახ, ერთ დიდი მადლობა მიესალმებით თქვენს მაყურებელს. არა, ცხადია, აქ მთავარი კითხვა არის ის, საერთოდ რატო გახდა ასეთი ტიპის ღონისძიების ჩატარება, ამის აუცილებლობა რატო დადგა? და აუცილებლობა დადგა იმიტომ, რომ ხელისუფლების მიდგომები, ხელისუფლების პოლიტიკა, რომელსაც ის ატარებდა კრიმინალთან მიმართებაში უკანასკნელი ორი წლის განმავლობაში, იყო კატასტროფული, იყო სრული ჩავარდნა და ამანუიყვანა ამ შედეგებამდე. მე შემიძლია კონკრეტული ქმედებები მოვიყვანო, მაგალითად ეს იყო ჯერ კიდევ დაწყებული ფართომასშტაბიანი ამნისტიით, რომელიც ამ ხელისუფლებამ გამოაცხადა 2012 წლის ბოლოს, როდესაც კონკრეტული საქმეების გადახედვის გარეშე ათასობით ადამიანი გამოუშვეს ციხიდან. ეს იყო პრობლემა, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურებში დააბრუნეს შევარნაძის დროინდელი კადრები და ეს მეთოდები, რომელსაც ახლა შინაგან საქმეთა სამინისტრო იყენებს, სწორედ შევარნაძის დროინდელი მეთოდები და ცხადია, არანაირი შედეგის მომტანი ეს არ არის. პრობლემა იყო იმაში, რომ ციხეებში დაბრუნდნენ ეწოდებული კრიმინალური ავტორიტეტები მაყურებლების სახით და ქუჩაში მოხდარი კრიმინალის უდიდესი ნაწილი იმართება სწორედ ციხეებიდან და ამ პრობლემას ხელისუფლება ჯერ უარყოფდა, ხოლო შემდეგ დააბრალა ნაციონალობის დროიდან არიან ეს. პრობლემა არის ის, რომ ქვეყანაში შემოდიან უპრობლემოდ კრიმინალური ავტორიტეტები, ქურდები, იქნება ეს რემენა თუ ანუ ბატონო ზურაბ, თქვენს ლოგიკას თუ გავყვებით, ასეთი პრევენცია არაადეკვატური არის? არა, რა თქმა უნდა, მთავარი პრობლემა სხვა რამეშია და იმიტომ ეს არ არის პრობლემის გადაჭრა. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო დაკომპლექტებული არის არაკვალიფიციური კადრებით, ძირითადად სავსე არის შევანაძის დროინდელი კადრებით და ხარიბაშვილის ნათესავებით, ძირითადად დედოფლის წყაროდან. პრობლემა არის იმაში, რომ ხელისუფლება ლოიალურად არის დამოკიდებული ზოგადად კრიმინალური ავტორიტეტების მიმართ და კიდევ იმორა ქვეყანაში შემოდიან ქურდებით გადიან, ისე რომ არანაირი პრობლემა არ ექნებათ. ეს არის და კიდე ის დაჭერი რაც ჩამოუთვალე მე, ეს არის პრობლემა. სანამ ეს პრობლემები არ აღმოიფხრება და მანამდე სანამ კიდე ხელისუფლებაში შინაგან საქმეთა მინისტრი იქნება ჭიკაიძე, რომელიცაც რაღაც ტალიბანი პიროვნება გონია და კითხვაც კი უჭირს,
ცხადია ასეთი ტიპის დამოკიდებულება ოდესაც იქნება ხელისუფლების მიმართ, ხელისუფლების მხრიდან კრიმინალიზმი მათ კრიმინალის პრობლემა იქნება. ან თქვენ ძალაში ტოვებთ თქვენს მოთხოვნას შინაგან საქმეთა მინისტრის. ცხადია, თუმცა ეს არ არის ერთადერთი, თა ჩვენ არა ეს მოთხოვნას მოთხოვნა არ ქონია. ჩვენი მოთხოვნა იყო ასევე რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურები გაიწმინდო შევანაზ დროინდელი კადრებისგან და მათ შორის დაბრუნდეს შინაგან საქმეთა სამინისტროში კვალიფიციური კადრები, რომლებიც წინა წლების განმავლობაში ეფექტურად ებრძოდნენ კრიმინალს, იმიტომ რომ მათ იციან ამ საქმის კეთება. კარგი, რახან კადრებზე საუბრობთ, მაშინ შესაბამისად ლოგიკურია ვკითხავ ეკაბესელიას, ანუ თქვენ როგორ აფასებთ შინაგან საქმეთა მინისტრის საქმიანობას? იმის ფონზე, რომ ნაციონალური მოძრაობა ითხოვს მის გადადგომას. ნაციონალური მოძრაობა რას ითხოვს და როგორ აფასებს ვითარებას? ჩემთვის ეს არ არის სერიოზული ან საყურადღებო, ჩემთვის თავარია რა განწყობა აქვს საზოგადოებას და როგორ უყურებს ის მიმდინარე მოვლენებს, როგორ რეაგირებს ის ამ ფაქტებზე, რომ ჩვენ გრძნობდეთ ამ განწყობას და შესაბამისად ახლოს ვიყოთ ამ განწყობიდან. ეხა იმ გუნდის წარმომადგენელი, რომელმაც საქართველო ევროპაში პირველ ადგილზე გაიყვანა პატიმართა რაოდენობით და საქართველოს სიხეები იყო ნამდვილ ჯოჯოხეთად ქცეული, სადაც დღეში ათეულობით პატიმარი კვდებოდა, სადაც მათი სანაკებო ლიდერი და შინაგან საქმეთა მინისტრი მერაბიშვილი დღეს უკვე დამნაშავე ცნობილი, მისი დავალებით რომ სპეცოპერაციების დროს ხალხს ქუჩაში ხოცავდა, ამ გუნდის წარმომადგენელი რო დღეს ლაპარაკობს ამ ინსტიტუციაზე, როგორც იმ აქტზე, რომელიც თურმე არ უნდა მიგვეღო, ჰუმანური აქტი, რომელთა ჩვენ გადავარჩინეთ ათასობით ადამიანის სიცოცხლე და ტყუილია ბატონ ჯაფარიძე, რასაც ამბობს, რომ იქ პიროვნებები თურმე ისე გამოუშვეს, რომ არ იცოდნენ ვინ იყო ეს არის საუბარია პოლიტიკურ პატიმრებზე, რომელთა საქმეები იყო შესწავლილი, ხოლო ამინისტიით ისარგებლა სხვათა შორის მისმა თანაგუნდელმა დამნაშავე მერაბიშვილმა, ამინისტიით ისარგებლა ასევე მისმა დამნაშავე ერთ-ერთმა მინისტრმა ყოფილმა ახალაიამ და ძალიან კარგად ისარგებლეს იმ აქტით, რომელსაც დღეს აი ასეთ ხმაში ლაპარაკობენ, რომ თურმე ადამიანების გათავისუფლებისთვის ხმა არ უნდა მიგვეცა და უნდა ჩაგვეკლა ყველა ის ადამიანი იქ, ვინც გივით არ გამაძეს, გადაურჩა და სული ვერ ამოხადა. ამ ადამიანებისგან მე ვერ ჭიკაიძის კრიტიკას მივიღებ და ვერც ხელისუფლების კრიტიკას ვერ მივიღებ, იმიტომ რომ ხელისუფლებაში იყო გუნდი, რომელიც თავად კლავდა საკუთარ მოქალაქეებს და თავად ექცეოდა მათ, როგორც ექცევიან დამნაშავეები. დღეს რაც ხდება, ეს არის სრულიად ახალი ტიპის მიდგომები. რა თქმა უნდა, გარკვეული დისკომფორტი შემცველი არის, როდესაც ქუჩაში გაჩერებენ, როდესაც გამოწმებენ და ბუნებრივია, ეს ვერ გაგრძელდება მუდმივად, ეს არის დროებით ხოლმართავენ მოქალაქეები, რომლებიც აცხადებენ, რომ პოლიციელების მხრიდან ადგილი ქონდა ძალის გადამეტება. და მზათვარ ყველა ამ ფაქტზე მოვისმინო, შევისწავლო, რეაგირება გავაკეთოთ, იმიტომ რომ გადაცდომის გარეშე არ ხდება და რომ გითხათ, რომ ეხა იდეალურია ყველაფერი, ძალიან არასერიოზული იქნებოდა ჩემი განცხადება. რა თქმა უნდა, სადაც იქ გადაცდომები იყო და მოხდა მოქალაქეთა უფლებების დარღვევა, ეს ფაქტები უნდა იყოს შესწავლილი. მეც მზად ვარ ყველა ასეთი კონკრეტული ფაქტის განხილვაში პირადად ჩავერთო და შესაბამისად რეაგირებაც გავაკეთოთ ამაზე, იმისთვის რომ თითოეულმა პოლიციელმა იცოდეს, რომ მას, რომელსაც ავალია ჩვენი მოქალაქის სიცოცხლის და უსაფრთხოების დაცვა, ამავე დროს ეს უნდა მოხდეს ჩვენი მოქალაქეების კონსტიტუციური უფლებების დაცვით და უნდა მოხდეს ამ სტანდარტების მაქსიმალურად დაცვა. კიდევ ერთხელ ვამბობ, გადაცდომის გარეშე არაფერი არ ხდება, მაგრამ ჩვენ არ აკვირდება ხელისუფლება, რომელიც საკუთარ მოქალაქეებს კლავს და რომელიც სპეცოპერაციებს ატარებს, ჩახოცავს, მე იარაღს ჩაუდებს. დარღვევებზე მე მოვისმინე ამ დღეების განმავლობაში, ძალიან ყურადღებით ვადევნებ ამ ფაქტებს თვალყურს და კიდევ ერთხელ ვამბობ, აი ხაც ქონდა საუბარი შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობასთან, მექნება მუდმივი კოორდინაცია და მზად ვარ ყველა ესეთ გადაცდომაზე გავაკეთოთ რეაგირება, რომ თავიდან ავიცილოთ ნებისმიერი უფლების დარღვევა და რაც თავარია, ჩვენი მოსახლეობის სიმშვიდე და უსაფრთხოება იყოს დაცული. ამისთვის უნდა გატარდეს ნებისმიერი ღონისძიება, მათ შორის ეს ღონისძიებები, რომელიც ბუნებრივი არის დროებითი ხასიათის და არ იქნება გაგრძელებული ძალიან დიდხანს. მე იმედი მაქვს, რომ ყველა კონკრეტული ფაქტები კონკრეტული გიპასუხოთ. ბატონო ზურაბ გისმენთ, ანუ ძიმე მემკვიდრეობაზე საუბრა ქალბატონმა ეკა. ხო, მე არ ვაპირებ ხარ იმ რაღაც ზღაპრებზე და უაზრო ბრალდებებზე უპასუხო. ის რაც ქალბატონ ეკას გონია, რომ არის სრულიად ახლებური მიდგომები, არის ჩეულებრივი 90-იანების რეიდები, რომელიც მე მიცხოვრია. თუ ქალბატონ ეკას არ აქვს წარმოდგენა იმაზე, როგორ ხდებოდა ეს 90-იან წლებში, შეუძლია კითხოს საკუთარ კოლეგას გია ცაგარეიშვილს, რომელიც დიდი ალბათობით მონაწილეობდა ასეთ რეიდებში, ოდესაც ის მაშინდელ მილიციაში მუშაობდა. რაც შეეხება პრობლემას, კიდევ ერთხელ გამომრო,
პრობლემის გადაჭრა ვერ მოხდება ესეთი ტიპის რაღაც ილუზორული ქმედებებით, რომელიც უბრალოდ იმიტაციას ქვის, რომ თითქოს პოლიცია მუშაობს. პრობლემას გაცილებით უფრო რთული საფუძვლები აქვს და მე საფუძვლები ჩამოთვალე. კიდევ ერთხელ შემიძლია გავიმეორო, პრობლემა ცხადია, არის ჩიკაიძე. ჩიკაიძე არ უნდა იყოს შინაგან საქმეთა მინისტრი. ჩიკაიძე ამთანამდებო და შერჩეულია ხოლმე პირადი ერთგულების ნიშნით და მას არანაირი კომპეტენცია არ განაჩნია, რომ მან მართოს როგორც შინაგან საქმეთა, როგორც საპოლიციო ნაწილი, ისე მართოს უშიშროების ნაწილი, რომელიც ასევე მასაბარია. პრობლემა არის ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში კვლავ დაბრუნდა შევარდნაძეროვანი კადრები, რომაც არ იციან როგორ უნდა კრიმინალთა ბრძოლა. პრობლემა არის ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო სავსე არის ხარიბაშვილის და თამაზაშვილის ნათესავებით, კიდევ იმერებ დედოფლის წყაროდან. ეს არის პრობლემა და მსგავსი პრობლემები და ზოგადად ლოიალური გამოკიდება კრიმინალურ სამყაროს უნდა. სანამ ეს არ გადაიჭრება, რეიდები შეიძლება ატარო დღეში 7-ჯერ, მაგრამ ამით პრობლემას ვერ გადაჭრა. პრობლემა უნდა გადაიჭრას თავში. პოზიცია სამხარდროში ვარ შეზღუდულები. დიდი მადლობა ქრონიკის კითხვებს მართული გუნდიდან ეკაბესელია და ოპოზიციიდან ზურაბ ჯაფარიძე პასუხობდა.